გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. დასუფთავების 50 თეთრი. ასე. რა ამბავია, გოგო, დასუფთავებაში 50 თეთრი რა ამბავია? უფასოდ მე მიმე ყოველდღე ნაგავი. 50 თეთრი მომთხოვეს თავობა. აჰა, ესეც ამ თვეში დენის ფული ამოვაგდეთ 3 ლარი. იქაც 2 ლარი. გაზი აი შეგენაცვალე. მამა, გულაობთ 5 ლარი და 50 თეთრი დავზოგეთ, ამა. აუ, ნახე. გულაობთ, მამა, რამე აქტივობა მოიფიქრე, ბიჭო. აი, მამა, 5 და 50-ად რა აქტივობა მოიფიქრო? დასხე რა აქტივობა. ბიჭო, 5 და 50-ად მახსოვს 93 წელში პირიმზე რო იყო, ძველი პირიმზე, მან ქვემოთ იყო ჩემურეკები, 10 კაციანი სუფრა გავშალე. აბა, დავაპიტკინე ბიჭები სულ ჩემურეკებით. მარა თქვენთვის სურპრიზი მაქვს. ჰმ. აბა. არ არსებობს. გეგონათ ხო? აბა. აი ვე. ჩარტი. მადლობა. არაფრის. ეს ახალ წლამდე უნდა გეყოს. გემრიები ოდე. ო. აუ რა кайია. მე რე დაიწყეთ. ზუნწივასო, ზუნწივასო, ზუნწივა არ? არა, რა ძუნწი, კაც. მიდი. ნელა, გამოიზოგე ისე დალიე. ცოტა ხანი, ბიჭო, პირში გააჩერე, რომ გემო იგზო შეუყვარო. ე, დაუნეთი კიდე დაუსინა. და ერთი მეც. ხოჟა ხან ამეტანი კი ნუ მოგივად, მე ის კი არ ვარ. ქარხანა კი არ მაქვს მე, მიდი. ნელა დალიე, დედა, გემო რო შეიწნა. ნელნელა შუ რა არის? აი მე. აუ. გეყოფა. შეგინდა? აღარ მინდა დაიმახსოვრე ეს გემო დედა კარგად. მაგარია რა. მომისმინე ვასო დაანებ ერთი წუთი ხა ყველაფერს დაანგარიშ თავი და სერიოზული ამბები ყოფილი. უნდა გადაბო. ვასო მომისმინე. ერთი წუთი მაინც არ ტკივა. ვასო. ო. დათუნა ამთავრებს სკოლას. ხოდა, დასაგეგმი გვაქვს ახლა ყველაფერი ეს ბოლოზარი, ბანკეტი. დათუნა, мама. სკოლას რო ამთავრე, მითხარი ერთი უკეთეს რას იწખებ? რაღაცას რო ამთავრე, უკეთეს სკოლა დაიწყო. მამა, მე რე უნივერსიტეტში ჩავაბარებ. ხა. ო! რას ველაპარაკები? დაუწყიათ უკვე დედაშვილს გეგმები. რას კი უნივერსიტეტში მე არ მეკითხე, მით მე რე უნივერსიტეტში? ხარჯია, კაცო. უნივერსიტეტში არ შენ წასვლა 50 თეთრი, წამოსვლა 50 თეთრი. ლარი დღეში. ანუ თვეში გამოდის 30 ლარი, 365 ლარი, შენ რა უნდა ისწავლო წელიწადში? კარგი, ვასო, ეხლა მართლა რა ხალხი სწავლის თანხას იხდის 3000 ლარს და მეც წელიწადში და შენ ლარს ამადლი დღეში ბავშვს. ჰა? არ შემიძლია. კაი, არი ნერვიულო დედა, ყველაფერი მოგვარდება. გრანტს მოიპოვებ და ისე დაფინანსდება შენი სწავლა. მაგრამ ეს ერთი სურპრიზი მაქვს, ეგეც არის. რა სურპრიზი? ო! ნახე მან ჩენახული მაქვს. რა არის? ნახოს ტიტონ. ეს ის არის? დიდი. დიდი. ყველაზე დიდი დედა. აუ მამ, იყვარხარ რა, ძალიან ძალიან იყვარხარ. ვიცი? ვაი რა. ბავშვები კაცო, არ გახსნა კაცო, შენ ნორმალური თუ ხარ? ნოტო. ეს მე ვთქვი რომ შვილიშვილი რომ ეყოლება, მაშინ გავხსნი თქო. აუ კარგი რა мама რა, აი ძალიან მიყვარს ნერწყვები, როგორ არ მოგდის მაგას რო ხედავ? კაი შვილო რა. ნერწყვები თუნდაც აგერმაც პატარა ბოთლი. ეკონომია ისწავლე შვილო, ეკონომია. მაგას ერთი წელი ვერ დაუცლით. თათია უნდა მოვიდეს ირაკლის დედა, დათუნას კლასელი და თავის დედა უნდა მოვიდნენ სტუმრად. ბავშვებს აქვთ ბანკეტი, ვასო. ხო და უნდა დავგეგმოთ ახლა ყველაფერი ბოლოზარი, ბანკეტი, ექსკურსია, ყველაფერია დასაგები. ხო და სხვათაშორის თეთრი პერანგიც საყიდელი გო. ხო. კარგი რა თეთრი პერანგი ხო სკოლაში რომ შევიყვანე კაცო თეთრი პერანგი ხო უყიდეთ ბავშვს? კაი ვასო. თეთრი პერანგი გააქშვილოს სკოლაში რომ შეგვიდეთ მაშინ გიყიდეთ. შარშან ხოჭავაცვით. გამოშხაშობის შარშან ხოჭავაცვით. მამა ხო დამატევო. ორი თვე მკურნალობდით მე სახსრებზე რო ეცვა შარშან წინ ბავშვის თეთრი პერანგი. მოიცადე შევლოპა და ინდია მაგ მოიცადე. იყავი მან
იყავი შვილო? სასწაულით. ო, თავშენახული რო არის, ბატონი ვარ. სასწაულს და თუ. აი. აჰა, ხო თქვი. ვიცია, თუ ვიცით ეს? შენი, ჩემი სკოლის დამთავრებული. დაბა? მაჩენე. აი, ჩემი წარწერები ბავშვი. მოდი დავიკითხო, აბა. დააკეთესაგე? არასდროს დამავიწყდება ბუფეტში შენი ნაყიდი, კორჟიკი და შაქრიანი ენა. აუ ეს მე არ დაგაწერე ვარ. ამ დღეს ამიხსნა და თუნა სიყვარული. თან როგორ მამა ის ესე დაუჩოხე, კორჟიკი შუაში გავტეხე და შიგნით იყო ჯემი. აუ, ამაგარია. ნახე კიდე რაღაცები წერია, ვა, წაიკითხე. რო გაიზრდები, იმედია, წუწურაკი აღარ იქნები შემზეო. мама მზეო რა არის მზეო ესე მზეჭაბუკივით ბიჭი ვიყავი мама მზეჭაბუკივით ბიჭი ვიყავი და ასე ვანათებდი თელკას ვაჩარჩარებდი მამიკო და მაგიტო მაგიტო მარი ეგ დიახ აა მეტი აღარა მე მგონი ხო შეინახე ეს არ გამოგვადგება თათია მოვიდა ალბათ დააღედედიკო გამარჯობა გამარჯობა ხართ დირექტორი როგორ ახარ როგორ მომენატრებ ფოტოები ნახიკა ჩემი ბავშვის რო გადმომიწყო ძალკე. რა თქვენი? ანუ 1000 ლარი ხო დახარჯეთ და ძალკე ანუ მთელი კლასისთვის ხო იყიდეთ 1000 ლარი რო დახარჯეთ. არა, ბატონობასო, ჩემ შვილს უყიდეთ 1000 ლარის. ანუ ისეთი ფასდაკლებები იყო რომ აი ყველაფერი რომ ძალიან მომათ შევიდა. რა კარგია რომ ბავშვს ესე ზრუნავს ბავშვს. კი აბა, ამაზე კარგი ვინ მყავს? ლიანა მითხრა მე მყავსო კარგი ის ვიდეო გადამღებიო 1500 ლარათო გაგიკეთეთ. უი რა იაფი. ხო, 1500. რა საპარაკოდ, კაცო 1500 ლარი რა ამბავია, თქვენ ნორმალურები თუ ხართ? გაახედეთ ოპერატორი 1500 ლარად იხევა შუაზე ეგერ კაცი და ასაბო 1500 ლარი რა არის 1500 ლარად მოვიყვან იმაზე სპილბერგი გადაგიღებს 1500 ლარად ხოლო კარგი ახლა კაცო რაღაცაში ცოტა ეკონომია თუ არ გავაკეთე არაფერი ხო მაგრამ ხო და დარჩეთ სამახსოვროთ ვიდეო კადრები თან როგორი მნიშვნელოვანია მნიშვნელოვანი დღეა ეხლა ისეთი კამერები დააკეთა შეიძლება მაგე რუსთავებზე ვიყავი ქუშიცით ზემოდან იყურება მთავრობისაგან და პირდაპირ გენეოლოგიის ხეჭანს არ არის საჭირო ცხედაში გიდა წაგიყვა ცხედაში იქაც კამერებია ვექსი არა ამიღოთ კამერების ჩანაწერები თუ რა შეიძლება არა არ გვინდა ეკონომია გავაკეთოთ ქალაქ ყველა ქალაქ ვარძიაშიც არის კამერები რა შეჭirdება ამერი ხათო ა თუ გძლებს ბევრი. რაიმე რამის პასუხია ეხლა და ჩემი რაკის უყიდე მანქანა. ისე გაუხარდა ეს სურპრიზა. ანუ სკოლა რო დაამთავრა საჩუქრად მიყიდა თვალი აუხვიე მივიყანე და მანქანა დავახვედრე. დათუნა. მამიკო. სურპრიზი მინდა და მე შეფს გამეგეთებია. რა? არა? რა? არა? მანქანა მიყიდე მალა. არა, არა, არა. შენ მანქანი წამოგო. მე შენ მანქანი წამოგო. აუ, თუ არ გადაო, ბიჭო, რა მაგარია, აუ, кай, ამა, აი, ამა დღეს და ის ანჯო წამება, რა ჩვენ გამოტარეთ ცხოვრება. ყოჩი მამიკო, ყოჩახ. მეთქი რატომ გვაშიმშილებს, კაცო, თუ რვე? თურმე ინაყა. რა მანქანა ამა? მანქანა არა, შვილოს არის პადუს გასაგები. პადუს გასაგებია ეს, ჩადი მამიკო. ჩადი უკვე მაგას ლაპარაკი არ უდე, ჩადი და რომელი კომპოტის გინდა წააგდებიე თავი. ატამი გინდა, შინდი გინდა, ყველა როგორ 3 ლიტრები არ გახსნა. ლიტრიანები გახსნა. მიდი ჯეიმი, მიდი, მიდი. აი მე ჩადი, კარგი ვარ. არე, ყველა ჩაუვარდეს ენა მუცეში მიჩემზე ძუნწი თქვას. აბა აბა, უცა კარგი ბატონობასი თამარ დაქტოვეთ მე წავალ ახლა აღარ მოგაცდენ. დავრჩები მე დედა. ხო, დავრჩი შენ თამარ გააგვიანო დედა, კარგი. კარგი, აბა დროებით ნახავ. ზემოდან უფასოა ქამატორო თათია თუ უფასოა ჩვენთან. არ არის პრობლემა. უფასოა ზემოდან. შემარცხვენელი ადამიანი. გაჩერდ მე ვარ შემარცხვენელი გაჩერდ. შემარც თავის მომ. რატო? რა მოგჭერი ახლა თავი აქ ინიცი. თავის მომ ტეუნამუსა. ბიჭო, ისე ექსკურსია სამაგრა გასწავლებს არა, კლასი რო წავალ. ძალიან მაგარი იქნება ექსკურსია. ხოჩი ექსკურსიაზეც მიდიხართ? ხო, ექსკურსიაზეც. რითი მიდიხართ? ანუ ფული უნდა აგროვოთ და ექსკურსიაზე წახვიდე? კი, კი. თუ მაინც და მაინც ექსკურსია გინდა, ის ადგილზე უნდა იყოს, რაც ნაკობი არ ხარ, ხო? ხო და წავიყვან მოლში.
რა მოლში ბიჭო, რა ექსკურსია და მოლში ვინ დადის? მოდივარ, მოლიდან და. მოლში შეხომ არა, მოლიც რა არის? არა, რა. რა? წავიყვან მოლში. საბურთალოზე ერთი მოლი მამა, მეორე მოლი არის. ემაზე რა ქვია, დიღომში და მესამე მოლი არის კახეთის რატკეთზე. კაი, ორდღიანი იყოს და წავიდეთ კახეთის რატკეთზეს მოლში. აი, ორდღიანი სრული ტური ჩემგან საჩუქრად მამა. და ყველაფერია დაათვალიერებ, ყველაფერია ხალხი როგორ დადის, როგორ ყიდულობს რაღაცა. კარგი დაამთავრე. ის როგორ ხარჯავენ, რა ვიცი, ყველაფერია მამა იქ. ასობიზია, ეხა სკოლა რომ დაამთავრა დათუნა. დიახ. აი მე მანქანა მაჩუქეს და რა შეჩუქნი დათუნას. დათუნას რა შეჩუქნი? დათუნა შემოშვილო, მე ვაჩუქე სიცოცხლე. სიცოცხლე ვაჩუქე ზუსტად 17 წლის წინ. აგერა მოწმე. ესრეოდა. მე პროსტა მანქანა მაჩუქე. 17 არა მამა. 14 წელი რაც ვწავლობ, 19-ის ვარ უკვე. კი ბატონო, 19-ის მithumetes. აუფ. ეუ! ონისებს გაუვარდო ხართ. რა იშოვე, შეოხერო, შენ რა იყო, ა? თლიანად რომ მოგიყუდებია და უკურკულებ. ბოლოზარი მაგ დღეს. ვიზატყვე ბიჭო, შენ? შვილი არ ყავდა, ბოლოზარი როგორ ვარ? ზუსტად მაგითო, მე შენ რო ხავ შვილი, ზარდი აგერ 18 წელი და აწე უხარე კიდე ფულები და მე მშვილდა არის. კარგი გიდა, კარგი. ორი ზე კაცი არა ხარ თუ ხარ. ბოლოზარია ბანკეტი და არის ერთი ამბავი ხარჯი მაქვს, არ ვიცი და დამაკვალიანე რაღაცნაირად. აი ბოლო მე რა დაგაკვირდი. შენ დროს როგორ იყო ბოლო? მე არ მქონ მე ბანკეტი რა მქონა და მე-9 კლასიდან გამოვედი მაგისგან. გასლაბა. მე. ხო არ ვითამაშოთ რამე? აუ კი, ისე FIFA-ს პესიან რამე ხო არ ვითამაშოთ? რა ვითამაშოთ? PlayStation-ზე. არა, PlayStation-ზე ბერწავს, არა, ორლარ ნახევარ გადაგვეს. მე მაგ кай თამაში ვაფიქრებული. რა თამაში? რა თამაში? ეხლა გამოდით აქეთ, აქეთ გამოდით. მე? შენ წაბა, შენ ხარ თავარი. გამოდით აქეთ და კი. ეს. აბა? აბა, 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 აუშ, თქვენ არის ძიდეს რა თამაში გავუყარე ხელი? აჰა, აუშ. გავუყარე, გავუყარე ხელი. გავუყარე. მალე ბიჭო მალე ვიცი ეს თამაში მაგარი გაუყარე ხელი გაგიშდები ვაიმე მაგრად გაერთობით ვაიმე თამაშია რა წმინდა ვარ მოკვდები სიცი დათუნა მოდი მამიკო მოდი შენ ყველაზე კაი ჯიდეტი შეხვდა მოდი мама და რა თამაშია რა არის ეს ახლა შენ გინდა? მე რა თქმა უნდა, მის მეტი რა მიკეთებია კაცო. ხო და რა უნდა ვქნათ ახლა რა არის? ეს არის უნიკალური თამაში. ეს არის ტაიანში კობანა. ჩანი ხართ ახლა პირველ სართულზე და ჩვენ წინ მარკეტები რაც არის, იქ მანქანა რომელიც მო მიხვალ და ხურდას გამოვარდეთ. ჯოხებს დაგირიგებთ ონისე. მიდი მიხედე ონისე. მიდი მიდი თამაში. სანგარიშო მაგ მე სანგარიშო მიდი თამაში მოვიგე შენ წაგიყვანო მოჭოდე. კი, აბარა, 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 აბარა. შვილი შვილი არა ის მე. ამე დასხილბოსთან. შენი აზრით ეხა, სწორად მოვიქეცეთ, რა მოპარვას თავი დავანებეთ და ეს რაღაცა გავხსენით? აუ აბა რა, შენც მოგვას პიცა ვარ, კაი რაც მოიმენა. პატიოსანი შრომით მინდა ბიჭო რო ვიშოვ ფული, გამიგი აღარ მინდა რამ ბაითებზე სირბილი, რას იქეთ რო დარბიხარ, ცალი ფეხი იმენა ზონაზე გაქვს ცალი ხოხტები რა და მინდა რო პატიოსნად ვიშოვოთ, მაგრამ პატიოსანი ნო ესეც ხო მოპარულია ბიჭო. დაი ბიჭო მიხადავები რა მოპარ ბანანს და იმას მოვიპარავ ატამში ჩემ რა მოპარული ბიჭო, ეს ნაკლოგის ბაზარს რო ყრიშავ, მოვაჭრე მაგ რევის პონჩი მომცეს და ფული არა და დავყარე რო გავყიდოთ რა შენ ბაზარ არი არა ხო მაგრამ ეს მამე და რა გვინდოდა საქმეში ბიჭო ჩვენს გაგვეხსნა ჩვენ პონჩი რა აუ შენ იმენა რა მამე და რა გვინდოდა ბიჭო ჯერ ეგეთი მამე და არი იმენა ჩემი ბრატიაც მო რამდენი წელი მე მეოდე მამე და იმენა ვაჭრობაში პელია ბიჭო 4 ჯერ გიყიდის 5 ჯერ გაყიდის ისე რომ ვერც გაიგებ შენს მომას ფიცავა ტიპი წამასყიდის და პარკი ნობიოს ვიღარ გაყიდის შენ შემაკაი რა რა მამე და რა შენ ბაზარი არა იმენა რა ბაზარი არა ეს ბანანი ესე დავდოთ უფრო გამოჩდება სიმონო ბანა მე პომიდორი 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 ორი ლარი ხო ორი ლარი ხის აბა რა ეგირება ბიჭო ბიჭო გასაგებია ბიჭო რომ მეუბნები მეჩი ბიძმაო რა გინდა ვაშე წაკითხული გაქე გრუსული კანონი ძმაო რა გინდა შენ ბიჭო ეგ არის მომჭიმიანობის კანონი ანუ ყველაფერი უნდა რომ მომჭიმიანად იყო ძმა რა გინდა შენ ბიჭო შეშენებურად გესმით ძმაო და მაშინ შეშენებურად მიხედი ამ ყველაფერს რა გინდა ბიჭო აწიკავ იმენა ნერვებს მიჭლი ძმაო თავი დამანებებ რა და რა ვაფჭახალკად მომირეკო
გაიგე მე ბიჭო იმენა ჩემი კლიენტები შეძო რახჭევი ისე ლაპარაკე რა ციკა იყო ბიჭო რუსული კანონი არ მევაცებო კაროჩე 20% მე აზერბაიჯანიდან მომაქო და მასი აგენტი გამოდიოდა მე მეუბნე ბიჭო მაგარი აზერბაიჯანული ინტერესების გამტარებელი მეთქი ეგ ცხრებითქო ბიჭო უხსნა ტიპსი ვერ შეუყვანე პრინცი ციმონდა რა გავაკეთო მე აუ შენ და შენი ჟმოტი ბიძა იმენა რა შენ მაბედი მე ბიძა ციკაზე ხა წესიათი ლაპარაკი ბიძას ვერა ირჩევ ძმა მე რანე ირჩევ ხთა ძმა ისეთი მყავს და მეყოლება მუდამ ადი ბიჭო მოდი ერთი მოდი არ შენთან იმენა ერთი სათხოვარი ვაქვს მაგრამ იმენა ძმულა თუ გადავწყვიტე ძმა რომ პატიოსთან იმენა ფული ვიშოვოთ და სულთან ვიშოვოთ ეხა იმენა დარწმუნებული რომ პამიდორში ან ბადრიჯანში იმენა ფაქტი გაქვს და ძმობას გაბიძებ ამოიღე რა იმენა თორე არ მინდა ეხა ისე მაგის გულისთვის ხო ხტები ციხეზე შევბრუნდე რა კაცურად გავაკეთე რა იმენა იმენა მე მასე ცხოვრებას თავი დავანები ძმა იმენა ახალი ცხრის ტყავიდან ვიწყებ ცხოვრებას უეჭველი ძმა ჩაცია და ახალი ცხრის ტყავიდან თუ ახალი ფურცლი და შეჭემ რა ცხრის ტყავიდან აძი არ ახარ მამედამ რა ციცი ციციქო ხო მილიონჯერ მაქვს რა თქვა ძმა ადრე ცხრის ტყავს ისე ამუშავებდი რატო საწია დიხმარებო ჩოულებრივად მე ხმარობდით მაგა ჩოულებრივად ძმა ხო მაგრამ ეს ახალი ცხოვრებით ცხოვრება რატო გადაწყვიტე ბიჭო ესე გადავწყვიტე შეთარიელი რა გინდა რაღაცა ისე მეპატრები ციმონ რა ასე გადავწყვიტე ძმა იმიტომ რომ მაგაზი ან დაძაც არის ისოა არა არ გინდა მამედ გთხოვ 222 ციმონ ჯობსი ცოცხლესა ნაძრახსა სიკვდილის სახელოვანიო ძმა. უოჰა, საღურ მამედ იმენა. ნაცნა ძმა. დაზათქო, ვაფშე არ შეგშლია, მალადე ძმა. სპეციალურად ძმაო იმენა, ხო რა გიგია მაღაზია ისე მეორე ან დაზარუა კიდე 224 ძმა. დავაი, დავაი. ვერ დაიჭირავს მამედას გზავიწო ვერ საყალდოვანიო ძმა, ხო რა გიგია? მამედ გაგარი, კაი, კაი, რა ყოლა მომეცა იმედი იმენა, გაჩუნდი ძმა, ლონ გეხვეწები შენ ან დაზ აღარ თქვა რა ბა? კარტოფილი, პამიდორი, ხახვი. მის ბიჭო სანამ ატამში თუ მოკვდები მის ხი რა ბიჭო ეგ რა მილიონჯერ მაგარია შენ მაინც შეახცენებო მე ძმო რა გავაკეთო მითხარი დათო ჯა შენ და შენმა ბროხებმა ძმა ვიხარო ძმა ვერ მიხედე ხო ვიცი ხა მიხედე გაკეთე პომიდორი მიხედე შევიდე მამეთ მაგარი მაგარი კაი ბიზნესია თუ ერთმანეთს გვერდი დაუდგები ხო იცი შენ დარიხ შენ რაღაცა ბიჭო რა მოდი ერთი წამია რაღაცნაირად მე მებაძრე ბიჭო აი ეს მაგარია და ვითომი არ ვიცოდე ბიჭო ეხა უყური ცხოვრება ეციაც მაგ ინა ჩავიცოცხო თუ ესეა გიხსნა ცხოვრება ეციაც მაგ მე შენ მომიხმარ ძმა შენ მე მოგიხმარ და ეს ერთმანეთის ხმარებაში წინ წავა ძმა ცხოვრება ესეა გამიგე შეერ ერთმანეთი თუ ვიხმარეთ წინ როგორ წავა შენ დარიხ ძმაო შენ რაღაცნაირად რა უნდა ბიჭო აი ანაირად ხო მოდი ერთ წამ მოვედი ძმა კლიენტებთან შენი დამოკიდებულება ბიჭო აი გუშინ რატო წემე ეს კლიენტი ამიხსენ დარიელ შენ ძმაო რა გინდა ბრატ? კაცი მოვიდა ძმაო გოგირს თესლები მიდაოდა. თესლები შენთან მოიკითხე მეთქი და ვაფეთე ბიჭო. რა გინდა ძმაო შენ მე მაგწავლი რა უნდა? არა არა მართალი ხარ მამედ მართალი ხარ შენ. ყოველთვის კაი კაი კაი. გაუმარჯო ძმაო. გაუმარჯო მოდი ძმაო ლიმონი. კაროჩე ახალი ყველი მინდა თუ გაქვს რა? აი იმენა ცინცხალი ყველი. ნებისმიერი მაგ ძმაო. წყლინდი იმაგ ძმა, გუტის იმაგ ძმაო, ის მაგ კიდე რა ქვია მაგას, სოფლის ნატურალური იმაგ ძმა. რა ქვია ძმა, შენ შემოგვიული. რა ეცი ძმა, რა გითხარ? არა, მეგობარო, ამას ქართული ენასთან ცოტა პრობლემა აქვს. ეშლება გამიგე. იმ უაშორი და დანარჩენი ყველაფერი ყო რა გითხარ? სულგუნი გინდა, ჭყიტი გინდა, იმერული გინდა, ძმაო. აი, სულგუნი თუ გაქვს? სულგუნი როგორ არ გაქვს? ძმაო, სულგუნი სადაა სულგუნი? და რა აღის? ცხვარნახევარი ძმა. ჯერ ხოდი ბრაც ცხვარნახევარი, ხო რა? ცხვარნახევარი. მე ჩემი კომპიუტერები მიიჭი, ბიჭო და გაწამე ლაპარაკები მიიჭი. მე ჩემი კომპიუტერები მაგა მაგაში ვანგარიშო. მე ცხვარნახევარი როგორ უნდა გადაიხადო? გადაი კომპიუტერები მაგ დაბეჭდილი ძმაო და უნდა ქონდეს იმ ხუთლარიანზია ხატია, მთიულური ცხვარი ძმა, 10 ლარიანზია ხატია, სომხური ცხვარი და ტელეფასხვარია ხატია 50 ლარიანზე. ტელეფასხვარ სუნი არა ხოხაჩა ძმა, შენ აძე ხარ მაგის? კი, კი. რაკი მამა კაი არაფერი გამანები. არაფერი თუ არ გინდა და ნუმე ლაპარაკები ჩაეთო ძმა. კაი, ტელეფისხვარს მაგის გამო ვერ დავახურდავ. სხვაგან მიყიდი. აა, დაო ძმა, ანუ სხვაგან მიყიდი. ტელეფისხვარზე თუ რა გინდა? მამე ძმობას გაფიცე. აი, რაღაც წადი რავი, კლიენტები მოიზიდეს მაო, მანქანაში მიდი, კიტრიდან ამე რაღაცა გააკეთე რა საქმე. შენ დარიელ, მოდი იდი ნახე. მე ხა ნერვები არ მომიშალო ბოლო-ბოლოს. შენ ბიჭო, ისე ლაპარაკები, ეგრე ძველი ბიჭი ვარ, ბიჭო. ვიხარ, შენ ხარ ძველი ბიჭი, ბიჭო. აი, უბანი გეჭირა, ხეში და ეხლა წვანილი გიჭირავს. დავაი ზელენ, ზელენ იყვირე, ბიჭო, და ნახე რა კიდე და მაგა. ვიცი, ვიცი მონა. გუყური ამაშე, ბიჭო. არიელს მობას გაკეთე. როგორ მელაპარაკება, ბიჭო, ამის ღირსი ვარ მე ამისგან, ბიჭო. აი, ტარო. აი, ამ წვანილი, წვანილი. წვანილი ხო? იაფია, კი, მოდი. რომელმა აუწონეთ ჩემს შვილს? რომელმა აუწონეთ აი ეს? ერთი წამი ქალბატონ, მიავწონე რა პრობლემა მაჩვენ მე კი ჩემი აწონილი. და ეს მე 2 კილო კარტოფილი რა. ეს
ეს 2 კილო, ეს 2 ცალი კარტოფილი 2 კილოა. მალე იტყუება. ერთი ძამი გალბატონო დაწყვეტით და დამშვიდით, ეხა შეიძლება უნებლიე შეცნობა დავემართა გამოვასწორებ. უნებლიე შეცნობა, ანუ ჩემი გინდათ რომ გამძიდრდეთ და უნებლიე შეცნობა, ეგა 2 კილო კარტოფილი ვეგა. გალბატონო შემეშალა, ჩაგიყრით ეხავე და გამ. ხო ჩაყარეთ ერთი, ვერ გავიგე ერთი, რა უნამუსოები ხართ მართლა, რა რა რაშებით ვერ გავიგე. გალბატონო მომისმინეთ ეხა თქვენ შეურაცხყოფაზე ნუ გადმოდიხართ და უნამუსოები და ეს მეუბნებით მე ეხა მართლა სულ ბოსტის და იმის გამყიდველი ვარ ყოფილი მართალი ესე თქუდა და ესე თქუდა. ხო რა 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 როცნატილებ ერთი მითხარი რა რა გალბატონო ნუ გააღიზიან ხო ხედა შეიძლება მითხი ვიქნებ მე მგონი მახსიერების პრობლემას აქვს ბოჩკის არ იყიდება ეგ რა უნამუსო არ წმინდა არა დაგიდგა და კონდეს მოდი ეს უნამუსო იმას ბიჭო პროსტატი მე ეხა ეს 2 კილო არ არის შეძმობას ფიცავარი მენა რა უნდა ძმაო როგორ არის მაგრამ შარიან ხას რა გამონოს ბიჭო რა ვიც მაო იმენას ნერვები დაიმშვიდე რა აუ ეს მამე და საწავი მამე მამე ცოტა ნელა დაუძახი ბიბი არ დაა მოდი ბიჭო სადახარეს არას კლუშინებს ადარბიხარ მოდი არაფერი წმონდაგე მე შვიდეზე ვიყავი პომიდორი დავტოვე სოჩიკების თავზე წმონდა სურათები გადაუღე ხა უნდა ჩაუყარე შენ ბიჭო შეყვარება რა პომიდორი და ხო გითხარი დაგვიჭერე ძმაო რეებშები ვერ მაგიდა ბიჭო პომიდორის გადა პომიდორზე ვიდაუჭერია ძმა რა რო გაჭრანის პომიდორი მერე ბიჭო თუ გასწრეს სილეჩის გადა მაგდიმდენი პესტიციდებია ძმა მაგაზე და დაგვიჭერე თუ დაჭერე მამიჭო ვინა მაგა არ მინდა ძმაო ციხეში თავი დამანები ვინ არის ბიჭო ეს რა ძმა რა გამატლეს ახ ერთი წამი ძმა მე ვაფშე არ მომწოცმო თქვენ რასაც აკეთებ. აკ აკ როდის გამდიდრდები შენ ძმაო მითხარი. გეუბნები ძმაო ხვარი დავკლათ აქვე ადგილზე. ჩამოათხავებ ძმა ნატურალური ხო შეიძლება გეკლება? გილბოსტანი აქ შეიძლება გეკლება. ძმა და ისოვი პურცი მომ. ტელეფას ხვარი ხო სუნი რო არა. ხო იაცენა ტელეფას ხვარი ბიძაჩემს ხო რა პრობლემა არის ძმა? აი შენ პატრონში ისა. რაც ხვარი უნდა ჩამოათხავო ბიჭო შუა საბურთალოზე ხვარს ვინ ჩამოგატყავებინებს? ბიჭო ხვარი. აი შენ მოდი ძმაო აქ რა გინდა ბოლო გამაგებინე ძმა. რა გინდა მაშინ იწვალე ძმაო რამდენი ხანი უნდა იწვალო მითხარი. რამდენი ხანი რომ გამდიდრდეს იმ კაროჩი რა. ამაზია ნათქვა ის არ დაზარუანი კაროჩი 220 მე7 ან რა. მე7 ბაჟარი არა. ვიცი, რა თქვა აღო გეკოჭე რა თქვა. ხო, ეთავიო ფეხებ ძალას ატანდაო კაროჩი. აჭველი მაგაზია ძი. ტარიელ არა არაფერი არ. ვიზია ბიჭო მაგა. ტარიელ რა კიდა შეიძლება ძმაო გამაგებინე ბიჭო. შეიძლება ვი რატო მიიღე მე მისამართი არ მიმიწია ანდაზისთვის და ისა რა ქვია ლოკაცია ჩამიგდია ძმაო. შეიძლება რატო იღე პიდაპირ ძმაო. ბიჭო რა მე მიყურებ. ბიჭო რა ვიგი არ დავაი აქედა ძმაო. გოთ შე რაღაცა ტარიელ სატო აბედიგი. კაი ძმაო კაი გეხვეწები განანები თხავი გთხო არ გინდათ არაფერი ნუ იჭუბებ ძმაო ნუ აფთხობთ იმენა ხარც არა. ვის ვაფთხობ ძმაო შეიძლება ტარიელ ძმაო. ვიმუშაო ძმობას გაფიცებ რა იმენა რა. მოდი დაგ იმენა რომ დახოცეთ ერთმა და კი ვიხარ და წი ვიხარ თუ გინდა ძმაო საქმე რო ვაკეთო მე დავიწე ერთი წამი ბიჭო და მამთავრებინე რა არა ჩემი მოდი ძმაო აქ და ბუღალტერიას მივხედოთ რაღაცები დავთვალოთ ორი საგადასახადო რომ მოვიდე ძმაო იმენა დაგვიჭერენ ისევ და დაგვიხურავენ ამ დახცა ძმაო ბაზარი არა ძმაო გეშინია ბიჭო ნუნები ულობ გავაკეთე მისი ბიჭო თქო მილიონჯერ გითხა რა თუ არ ახცენებ ტარიელ ძმა ჩვენ ამისით მაგათია ნახარ ბიჭო მე რა ვიცი მეხსიერების პრობლემა თქო არა ძმაო პრობლემა ძმაო მამე და ყველაფერი მოგვარებული აქ ძმა რა მაგაზი ან დაძაცარი კაროჩე არა არაფერი არ დაძა. მერვე. შეიტანი ძიცი. შეიტანი ყოზან მეშვიდე ხა ოდა მერვე იქნება ვინ არის ეს. გლიშიცი ცხარების მოუწო ძმა. ეგ არის არავის არეშია მამედას არასდროს. ჯერეგეთი მამედვის გაუწყვეტი არავით გაჩუნდი გეხვეწები არაფერი. ძმაო მე რა კიდა ტელეფა ცხარი გაწდე. შე რა კიდა. კაი კაი მამედ ოღონ გაჩუნდი გამანები თავი. გამაჭო ძმა. გამაჭო ძმა შე. სხვადასხვაური ძალიან მომწონს თქვენი ეს დახლი თუ რაღაც უბანში გახსნელი გაქვთ. აი მართლა უნდა შეგაქოთ რა იმიტომ რომ ესეთი დახრით ესეთი მაღაზია არავის არ აქვს. ფასები ძალიან იაფია გუში მეუღლე იყო და რო გადახედა. გაიხარ, კი ძმა ვაი ვცდილობთ რომ ფასები იმენა შევინარჩუნოთ, ასალები ფასი რაც არა იმენა. ფასები იაფი იქნება ძმა, ეჩეულები პომიდორი ბლეფია, მაგის უკან სირეცია და მან და არები და ისეთი. მოიტრი, ვიცი შენ. რამე უცხოს და რატო მე უკვე რატო და რატო და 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 შენ ვაზე იყო ძმა. რა არის? დაბეჭო მაგანები. ბრიკიმბეჭი ძმა არ არის ეგრე რო. ისა ქალაქში ყველაზე მაგარ საბურგერეში ძმაო რო დარაგებსო კიდიან იმა ჩუმარო მე დავიდა მანები არ არის დანებებული ძმაო შემეშვი ძმაო ვინ არის ხო და არა იმას გეუბნები ჩემო ძმაო ჩემი ეზოს ყველოჩი არა გენაცვალე ძმაო მაგრამ იცით ბიჭებო რასთან დაკავშირებით უფრო აი თქვენ უფრო იცით რა ეს აი ცოტა ენერგიაზე რომ მომიყვანოს და რამე ამ წვანილი გეკნებათ ხო ეცა წვანილი თავი დაანებეს ძმაო ხო ეცა იქეთიმონ ამას დაალევ ძმა ტვინის ფუნქციებს გაგიხსნის იმონ უფრო მაგრად იმას მიმოსგავებს იმონ ციგნების კითხვა მოგინდება ციგნების კითხვა რომ მოგინდება ძმა უკვე განათლებული ტიპი ხარ მაგაზი ან დაძაც არის 20 მეცხრე ძმაო იმენა თუ გასაც ცოტნე არა
მოგაწოთ ისოფელიო, ძმაო ჩვეულებრივაც. არაფერი მოგესმა ხო? შენ არ მოგეს, ბაბა ბიჭო, რა იცი? ბიჭო, კლიენტია ბიჭო, მოსულიანი რა მაგათა რატო ბიჭო ბაბა? შენ ძალკე დაგელება, შენ ხო კარიას და ველაპარაკე, მერე შეტაგელები და მიისკიჩე. ხო და იმას გეუბნები, ზო ლიმონი რა? ლიმონზე მაგ დამპნილი ეს მა. ამას ავიღებ რა და მიაწერეთ რა ბიჭებო და მე მეთიცა ჩამი კონკრეტე ვის მივაწერე ხუსო მიაწერეთ რა ხუსო მიაწერეთ ხუსო მიაწერეთ მივაწერეთ ძმა დარიელ დააწერეს იმ სადაც საჭირო არის შენ მაგათ არ მევასები დღეს ბრატ და მე თალკი მოგაქცევ ჩემ ყურადღებას რა მე ვაფშე არ მევასები ძმა დღეს კი არა დარიელ მოდი საქმეს მიხედე ახლა ძმა რა დაწყებდი და ძმობას გაფიცებ რა იმენა იცა რა ერთი რა მოიცა დარიელ იმენა შე ძმობას ფიცავარ ერთი აუ შემოსავლების სამსახურიდან არის ვიღაცა ტიპი მე მგონი ბიჭო ყველაფერ ხო ჩეკებს ხო უტყამდი ძმა ხო ყველაფერი იასნა შეიძლება საერთ არის ძმა გაჩუმდი ბიჭო ნახე ე ჩემი ძმა ერთი მოეწუწე ბრატაკე შე ბიჭო ხო არ უფერ რა მინდა საერთოდ რა მოეწუწე მე მივხედავ ვახჭი მე გამარჯოს ბიჭო გამარჯობა ხო ყველაფერი იგზია რა თქმა უნდა რა თქმა უნდა აი ეს საბუთები ხო ყველაფერი სად რა როგორ შეძენილი რა ყველაფერი ერთი ყველაფერი პატარა რაღაცას მოგპარავთ რა მიერთი მიერთი გასი კიდე რა შუშა კიტრი მიერთი ძალიან გემრი აუ დაგვეხა ძმა. რატო რა ხდება? ბიჭო, რა მოუვიდა? არაფერი სინეცი იყო მაგაში შენახული ძმა. რა სინეცი შენ ყველება დაგვეხა? რა შენო ძინე? ბიჭო, გაი ბიჭო, დავშვიდი ძმაო. დაბილობა შეინარჩუნე თუ წეს ახლა. დავაიციმო ფაქტად. მოკეთე თაკედანა მე ხალხ ყურადღებაში ადავატანიე ბიჭო. მიდი, მიდი, გაიყვანე, გაიყვანე ძმა, მიდი. დავაიციმო. ბადრიჯანი, ბადრიჯანი, აბა ბადრიჯანი აქე. ბადრიჯანი. ოჯახური კონფლიქტი პუნქტის გამო. თამაშია, ბიჭო, მიდი რა მადრიდში აგდე რა, გთხო რა. აх, ბიჭო, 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 ბიჭო. თამაში კი არა, ჩემი სერიალი იწყება ულტიმომაცია. მოიცა რა სერიალი, გაცო, ჩემპიონთა ლიგის ფინალია, ეხა მადრიდმა დრო მოიგოს, დღეს არ ვიძინებ საერთოდ. ეხა ეხა პულს თუ არ მომცემ. დღეს კი საერთოდ ვერ დაიძინებ, ან საერთოდ გარეთ დაიძინებ. მომეცი პულტი. კაი, გადაგირთავ სერიალს ჯერ შესვენება. ხა. 15 წუთი, ისე 15 წუთია შესვენება და ხო არ შევიდეთ და აა. აა. გამხელა ამბიციები გაქვს. კაი, წამო შევიდეთ. შევიდეთ? შევიდეთ, ხო, მაგრამ დარჩენილი 14 წუთი რა ვაკეთო მე მარტო. ოო. ხო და პულტი მომეცი ახლა რა? მომეცი. სერიალს უნდა ვუყურო ჩემსას. რომელს? ელიფი, ელიფი იწყება. ვაიმე, როდის დამთავრდება ეს დედააფეთქებული სერიალი რა? 4 სხვადასხვა არზე გადიოდა. 12 წელი გადის. ამ დროს 5 ჯერ მოიგო რეალ მადრიდმა ჩემპიონთა ლიგა. რონალდო და მესი წავიდნენ ფეხბურთიდან და ეს ბავში ნიტვერ გაიზარდა, просто მაინტერესებს რა. ბექა, პულტი მომეცი თქო ახლა გეუბნები ნერვები არ მომიშალო. აჰა. ხო და ეგრე რა. გრაჭირს ამ პულს ბიჭო. ეგრა არის. შენ არ გიქხავს მუშა პულტი მომეცეო და პულტი ვაგერ არის რა გიჟი. ბექა, ეხა ნერვები არ მომიშალო მომეცი პულტი გეუბნები ეს ტელევიზორი არის ჩემი ნაკიდი. და რა მერე? ხო და სადაც მინდა იქ უნდა გადავა. მასე ეს სავარძელი ჩემი ნაკიდია და ადექი. ის მაცივარი ჩემი ნაკიდია და შენი უგემური საჭველები გამოალაგე და ის დედა შენი გაუშვი სახლიდა საერთოდ. აი ჩა ვერ გავიგე, ხა ეს სავარძელი და მაცივარი გავიგე, მაგრამ დედა ჩემი რა შოუაშია? დედა შენი არ მევასება, უბრალოდ არ მევასება და იმიტომ. აი მე ბექა, ხა ნერვები არ მომიშალო, პულტი მომეცი, თორე სახლიდან წავალიცოდე. ო, დიდი ამბავი, ხა კლოპი წავიდა ლივერპულიდან და შენ თუ წახვედი სახლიდან აფეთქდება ქვეყანა რა. ბექა, პულტი მომეცი, ხა გეუბნები. არ მომეცი, ფეხბურთს მაყურებ. მომეცი, ელიქს უნდა ვუყურო, მომეცი პულტი. ხალხო, რა გაჩუმებს რა, ვიძინებდი და ვერ დავიძინე, რა ზეჭხუბობ, რა სისულელეებს და რა ზეჭხუბობ და მამაშენი არ ვაძლევს პულს. არა და ეს ტელევიზორი რო გაფუჭდა ხელოსანი ვინ მოიყვანა? მოიცა ვინ მოიყვანა? ხო, ვინ მოიყვანა? ვინ მოიყვანა? მე მოვიყვანე. მერე მაგ ხელოსანს ფული ვინ მიცა? ე. ეგრე მაგ ხელოსანს თავზე ვინედ? გამ ტელევიზორს უაკეთებ და რო არაფერი არ მოეპარა. ხო, ვინ ედგა? ვინ ედგა? შენ არა და არავინ არ ედგა, იმიტომ რომ შენ სახში არიყავ საერთოდ მაგ დღეს. აა, გახსოვთ ეგ. კაი, ტელევიზორი შენია, დედა, არ გეცილებ. კი, ჩემი ნაკიდია. პულტი შენია, არც მაგაში არ გეცილებ, მაგრამ ელემენტებზე რატო დუმხარ თორივე, რატო არამობთ? არა, ვიცია ელემენტები, ვისი მოტანილია? ვიცია ელემენტები. ვისი მოტანილია, ჩემი მოტანილია, ამოიგეთ ეგ ელემენტები. ახლა მომეცით და რაც გინდა. არაფერს არ აღავლე, ვინ დახეჭა? მე და იქ ელემენტები, ვინ დახეჭა? რატო მუშაობს პულტი? ა?
და შენ ბევრს ნუტრიკინე თორე ჩემ ნაკინ ტელეფონზე აღარ გამოკართვე ვიცოდე რომა ტელეფონზე ელაპარაკები ჩემი ხელფასით რომ განვადებით გავაკეთე იმაზე ხო მაგრამ რაუნამუსო ბიჭი ხო შენ ხარ უშენ მახსენებ მე მაგას ტელეფონზე გამოკართვე არა არა თქვენ გუნდზე იჭუმეთ ისევ ჩემ ტელეფონს თავი დაანებეთ ნუ წავალ მე ოჯახო პოლიტიკაში არ ჩავალებ რაღაცა ორი ძადი ირაკლი ძადი ბექა ეხა პულტი მომეცი თორე არ ვიცი რას გიზა პულტი მომეცი ეგრე ხო შენი ნაკიდია ხო? ხო და მაცივარი ხო ჩემი ნაკიდია და ერთი თითი დაკარებული დაგინახო რა. ხა ეგრე ეგ სამარძელი ჩემია და აეგდე ხა ფეხზე დროზე. შენ რა ზედმეტი ხო არ მოგვის ა? რატო? ეხა რაკენი იცი? ეს შენი ტელევიზორი და ეს შენი სამარძელი ეხა მოკიდე ხელი ორივეს და დავაი აახვიე სახლიდან ა? ამას უყურე ერთი ჩემი სახლიდან აახვიე მე. აი მე სასწაული. ჩემია ბექა ეს სახლი. მშობლებმა დამიტოვეს. ხო? რატომ მეგონა რომ ჩემი იყო? მოიცა ერთი წამი მოიფიქრე, მაგრამ მიზე სარწახვიდე. ფაიმია, დავანებე თან ჩუმათი ყავი ეხლა იცოდე. პულტი მომე რა. არ მოგცემ ხო დავანებე. რატო უნდა მოგცა მითხარი? რატო უნდა მაგ? რატო, აი რატო, ოჯახის უფროსი ხარ თუ აი რატო უნდა მოგცა? არა, იმიტომ რომ შენზე მაღალი IQ მაქვს. კაი რა. რა? ნეტა სხვა რამე გქონდეს მაღალი. რა გათახსირებული ხალი ხარ. რა, რა, რისით მაგინდა მაგით? მოიცა, შენ რა იფიქრე? რა? მე ხელფასზე გითხარი, შენ რა? ხელფასზე მითხარი? შენ რა იფიქრე? რა გველი ხარ? ო, გველი კი არა, არ მოგცემ ამ პუსტს, გეუბნები ახლა და ჩუმათი იყავით, საერთოდ. ფეხბურთი დაიწყება ახლა. მაყურებინე. ფეხბურთი მაყურებინე. მე გადაახვიდა უყურე. რა იყო ბექა იცოდე? მომისმინე ეს საყურე. რა ხდება? გამაგები. რატო უყვირი ხარ? ჩემ შვილს. გამაგებინე, ბეჭო. გაჩერდი ახლა შენი ნერვები არ ამაკერდ. მამას უყურე ერთ რა? რატო გამოდის ამ ხელახმა, ამ ოჯახიდან, ამ ოთახიდან? მადლობა мама მორალური მხარდაჭერისთვის. კარაფის გერაცვალე შულა. ანზორ სამწუხაროდ ეს გოგო შენი შვილი არ არის. რა სამწუხაროდ? აბა ვისი შვილია? ეს გოგო ონურის შვილია. გიმალავდი უბრალოდ ხო? გასულ ხოლმე 35 წელი, რატომ მიმალავდი ამას და პულტზე კონფლიქტის დღეს რატომ ვიგებ ახლა? ოიც ერთი წამი რა, ეხა დუკული სერიალი გადმომიტანეთ ოჯახში თუ რა ხდება? ა? ეხა ფანტანო გადავწიოდა დანის ხიდის მაგივრად ბოსფორის ხიდი იყოს, გამოუხდები მართლა რა? აუ, მეც დედასწუცავა. ხოლო სიმართლე ხო არის ეხა ეგრაც მითხარ ხო? ხო, თუ მართალია, არ გამაგიჯო ახლა. კარგი ბიჭო, სიძეს მინდა რომ ყურადღება გადავატანო რა. ვერაფერსაც ვერ გადავატანე, ჩვენ და ბო. მე მომეცი აგი. მაი მე. რა ქვეშ? ეხა, ჩემ შობლებს როგორ ელაპარაკები? როგორ ელაპარაკები? როგორც რეალ მადრიდის ფანები ელაპარაკები, ბარსელონას ფანებს აი ესე. ჩვენ ბიჭო, ერთი წამი. მე მომეცი. ე, უბრალოდ ის უნდა აგი. ჩვენ ხატა, ეხა ნორმალოდ ელაპარაკი ამდენი წელი არის. სიძე ხარ ამოჯახში და ერთი თურქული ლირა არ გვახსოვს, შემოგეტან. ხო. შენ ამას თავი ხო არ მიაღწი მართლა? ამ ხელაკაცი. რა თურქული ლირა რატო უნდა შემომეტანა სახლში? რა არ შემომეტანა? არა, სიმართლე ია ბექა ვაცი არაფერი არ შემოგიტანია არასდროს ამ სახლში არა შემომიტანია მიხო არაფერი ტელევიზორი ჩემი ნაყიდია აი სამარძელი ჩემი ნაყიდია გამოიწიეთ თქვენ აქეთ აი კარადა ჩემი ნაყიდია ეს ვისია ეს ჩემია ხოლო საყვარელია და უნახავი ხო ხარ არაფერი არ შემოგიტანია აი შემოვიყვანე კი არ შემოვიტანე შემოვიყვანე ბექა უხ რა თამაშია ბიჭო დაჟიტი მოდი უყურე რას უყურო დამაყურებ ეს სერიალია ჩართო რა სერიალი ბიჭო ლიგის ფინალია გადაგხვდი დროზე არ მაყურებ პუტი იმას აქვს ნანას და უთხარი რამე რა მაყურებს სერიას ელიფს მაყურებ რა ელიფი ნანა ეხა მომისმინე მიესი შენ ხარ თორე ისეთ რაღაცას ვეთქვი ძალიან გეწინება იცოდე რა უნდა უთხრა ახლა ისეთი სახში რო არ არის ხოლმე ჩემი ქმარი და შენ რო შემოდიხარ და სექსი რო გვაქვს და ირაკლი რო მაგის შვილი არ არის ეგ უნდა უთხრა ფადმე სპორტბარში უყუროთ და თამაშის მერე ერთი კარგად დავლიოთ თქვენს უნდა მეთქვა, მაგრამ რახან ამხელა ამბავი გახეთქე. შემომხედე მაინც. თავი დამალე. მომეცი ეს პულტი რა სადაა პულტი? არ მოგცემ. მიეცი დროზე პულტი გადართი თავი. ბიჭო მომეცი მეთქი პულტი გადართი ფეხბურთზე გადამირთე. არა მეთქი თავი დამალე. მიე დამირთე მე. ფეხბურთი გვაინტერესებს. შუმათი ყავით ახლა მაყურებინეთ კაცო. ნანა ომი გინდა? რა ომი გინდა? ომი გინდა მიიღე ბიცოდე ომს. ომი გინდა? ონისე მომეცი ჩემი ისაკვე იარაღი იარაღი მომეცი გაშენ ეს რა გინდოდა ეს მოგესალმებით გამოშვებას ვიწყებთ თეთრი სახლის ბრიფინგით დასავლეთი ღრმა შეშფოთებას გამოთქვამს კონფლიქტის გამო რომელიც უკვე ისტორიაში შევიდა როგორც პულტის კრიზისი გაერო ორივე მხარეს მოუწოდებს ცეცხლის დროებითი შეწყვეტისკენ იმისთვის რომ კონფლიქტის ზონაში გაკეთდეს ჰუმანიტარული დერეფანი და ტერიტორია დატოვონ მშვიდობიანმა ნათესავებმა და მეზობლებმა ჩვენ ახლა ოჯახური კონფლიქტის ზონიდან გვიერთდება ჩვენი კორესპონდენტი ციალა ფიფია
დიახ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ოჯახური კონფლიქტის ზონაში, რომლის ესკალაციაც გამოიწვია ტელევიზორის პულტმა. როგორც ირკვევა, მხარეები ამ დრომდე ვერ თანხმდებიან ცეცხლის შეწყვეტის თაობაზე. ასევე წითელი ჯვარი მოუწოდებს მხარეებს, რომ გაკეთდეს ჰუმანიტარული კორიდორი, რათა მოხერხდეს დაჭრილების გამოყვანა ცეცხლის ხაზიდან. ჩვენ ვრჩებით ტერიტორიაზე და დაველოდებით მოვლენების განვითარებას. სამი ძმის დათხოვდა. ანუ ნერვიულობ, ხო ყველაფერი რიგზე, ანუ. თქვენ ხ ნერვიულობ? კი, ნერვიულობ. მე თქვენ ეგეთი სახე გავთ. რატო ნერვიულობ? ანუ მნიშვნელოვანი დღეა დღეს ჩემთვის და მაგიტო. აა, დღეს თქვენი დაბადების დღეა, ხო? ო, კი, ჩემი დაბადების დღეა და მაგიტო არა, უფრო იმიტომ, რომ ჩემთვის მნიშვნელოვან ადამიანს ხელი უნდა ვთხოვო დღეს აქ და ანუ ცოლი მოყვა? კი, ცოლი მოყვა. თქვენ მოყვა ცოლი. ხო, რა იყო, რა გაგიკვირდა? არა, არაფერია, არაფერი. მე რა ჩემ. მე რა გავაკეთე? ანუ ცოტა ორიგინალურად მინდა და აი ბეჭედს მოგცემთ. ხო. აი ეს ბეჭედი რო ტორტის ნაჭერში შევინახოთ და დესერტის დრო რომ მოვა მე დაგიზახებთ მოუტანთ გასინჯავს გამოიღეს ბეჭედს და თქვენ ხელს ხო ბანალური ხოვა კიდე ხო? არა პრობლემა. და ბანალური. და პიტაბი რო ხელი ხოვობ. რა, ესე მინდა, ორიგინალური და მოულოდნელი მინდა რო იყოს და მაგითო. ორიგინალური ცოტა დიდად არის ნათქვამი. ცოტა კრეატივის ნაკლებობა. რა გინდა, შენს მო, ესე მინდა, მე რო გავაკეთე ესე ხოლმე. არა, მე ბაზარი არ არის, როგორც გინდათ ისე გავაკეთოთ, უბრალოდ პროცენტის თანხაგი ექნება. დავამატებ, ოღონდ გამიკეთე, რა გინდა. და კი, გავაკეთებ და ფურცლებზე მომიწერეთ ხელი. რა, რატო უნდა მოგიწერო ფურცლებზე? ეგიტორე ეს თქვენი იდეა რო ფატალური შედეგი არ დამთავრდება? დამთავრდა. აი მაგალითად რო გადაყლავოს ბეჭედი და მოკვდეს. არის არაფერი არ გადაცდება რა გინდა. ماشي ვიდეო უნდა ჩავწეროთ. ჩავწეროთ, ოღონდ გააკეთოთ. მე ჩემთავზე ვერ ავიღებ ამ პასუხის გებლობას. ანუ ჩემმა ხაცოლემ თუ გადაყლაპა და ფატალური შედეგი დამთავრდა, მე ვიღებ პასუხის გებლობა ჩემთავზე. სიო, წადი. მადლობა. TikTok-ზე რა უტვირთო შეიძლება? რატო ირთე თავით ამან? კარგი, всё, გასაგები. დავარდვინე. არა, დაგვიგვიანებ. ჩემო სიყვარულო დაბადების. მადლობა, ძალიან მიხარია რომ დღეს ჩემს გვერდით ხარ და ალბეთ ძალიან მიხარია რომ შენთან ერთად ვარ და აი ძალიან მინდოდა რომ მალე მოვსულიყავი და მარტო რა ვარ, მაგრამ სულ მარტაც არ მოვსულვარ. აბა ვინსთან ერთად მოხვედი რა? ჩემი ძმები გამომწვე. ოჩო. მარტო ვერ გაგიშვებთო და რა ვქნა? ოღონდ არ გეწყინა, ჩემ თავს გაფიცე. არ მეწყინა, უფრო მეტკინა, მაგრამ რა რატომ არ მოხვედი მარტო, რატომ მოიყვანა? აა, ძალიან მინდოდა, მაგრამ რა ვიცი. იმას დათუნიაც წამოყანილი ყა? ხო, ოჩო. თან არ დავეტევით ახლა აქ რა პონტია ერთი ვერ ხვდები. მარტო მინდოდა შენთან ერთად რომ ყოფილიყო. აა, მეძან მინდოდა, მაგრამ რა ვიცი. აქ ვერ დავეტევით თან. ხო, მე ძასო. თან ერთად მინდოდა რომ ყოფილიყავი. აუ, მე ბუკონი. გილოცავ. აუ. თედო გილოცავ. აი. სანდომი ერთ რომ მოგელოცათ, მაინც კაი იქნებოდა. აკოცებ. სანდავდე ჩვენ. ეხლა არ მქონდა ესე გათვლილი და მიმტანს დაუძახებ და შევაერთებინებ მაგიდას და ერთი წუთით რა თუ შეიძლება რომ მოხდეს. ანუ აქ არ ვეტევით და ეს ორი მაგიდა რომ შევაერთოთ ერთმანეთთან და მითხარით რომ ორნი იქნებოდეთ, ამაზე ჩვენ არ შევთანხმებულობთ. ხო, მაგრამ ესე მოხდა და იქნებ რომ შევაერთოთ ეს მაგიდები და ეს ჩემთვის სიმძიმის აწევა არ შეიძლება, შეგიძლიათ ერთმანეთთან მიუახლოვოთ და მე როცა დაიშვით ისე და შენ ატო აგიყვანეს რომ საფულში. აი შევაერთოთ და დავსწრებ თუ შეიძლება. აი აკეთე. გაგძანდით. მადლობა. აი, აღარ არ უნდა არ არის საჭირო მადლობა. ვიშე ესენი რატო შემოუშვეს აქ? რატო არ უნდა შემოეშვათ? აი ხო აწერია გარეთ რომ ცხოველები შემოყვანა არ შეიძლება. ჯიგარო. ჯიგარო არა, პატიკო მქვია. აა, კაი, პატიკო ჯიგარო, მომიზიდე. ყაურ მახაშლავა და რამე თანთალაკაცური ხორცები მოგვიტანეთ და არ ჩანახი ჩანახა. გენაცვალე, თქვენ იტალიურ რესტორანში ვიმყოფებით, ჩვენთან ეგეთი საჭმელები არ არის. ხორციანი რა გაქაი ხა? ხორციანი რა გაქაი? ცეზარი სალათი. ცეზარი რაშეხია. რაშეხის მაგაში ჩამოთვალა. Questo che fate impazziro.
სალათის ფურცლები, პარმეზანი, სუხარიკები, ზეთისხილი და ხორცი. ხორცი. სალათის ფურცელი, პარმეზანის სიროპები ამოიღე და ხორცი მოგვიტანე სამი პორცია. და სანამ მაგას მოიტანე, გრაფინის წყალი მოიტანე. მამა მია რა ხალხი შე. ხორცი. მაგას ხორცი სანამ რა სალათის ფურცელი ჩამოდის. ეს რო კარგად მოიქცევია და შენ შე. რატო შეუძლია ამდენი? სიმდენი არ დაიხჩობია, მაგრამ არ იხჩობია. აუ, მარტო მინდოდა წამოსვლა და რატო წამომკევით? რა მარტო გოგო? შენ გათხოვება ხო არ გინდა? ჰა? და მე რა რო მინდა, აღარ არის დრო? მაგა ჩვენ გადავწყვიტა მარე თუ არა შენი გათხოვების დრო. ბიჯოეს ახლა მე მგონი არ მოგათხოვდეს ახლა არ არის რა უნდა გათხოვდეს ბიჯი ჩვენ და თონიას მე ვინ გამოვოცო რომ გათხოვდეს საჭმეში და უიცი საჭმეში არა გადაწყვეტილი არ მაინც გადაწყდა რა არ არის შენი გათხოვება ვერ გათხოვდები და მორჩასიო აუ ისე მამიკოსთვის გვეთქვა იქნება მამიკო არა მამიკო არის ბიჯი სახი აქ სამი კაცი რომ ვიზუა და რომ ვიტყვი ჩვენ სიტყვას არ ფასი და ძალა მამიკო მომინო ყველაფერი მამიკოს მაგრამ და უთო მამიკანგი და მა მამა ატონო მამა აკეჯეკი მამა მამა დღეს თედოს დაბადების დღეა და ასე შევხვდით მე რატო არ დამიძახე თქვენი და ისო დაგიძახე, მა ოთახში ვიყავ შემოსული, მაგრამ გეძინა, ბოდავდი, მაგ ვაგინებდი მთელ ოჯახს. არ მეძინა. აა. რა ხდება, ბარაგონიძება, რა ხდება? დაბადების დღეა, თედოს დაბადების დღეა, მა. შენ დაბადების დღეა, თედო? გამოდექი, ფეხს. რამდენის გახდი, თედო? 32-ის. 32-ის. ჩემი ძაღლი. ბაქსი ლაბრადორი 9 წლის ასახში მომიკვდა და ეს 32 წელია ცოცხლობს ეს უჯიშო რა წესი ეხა ბოლოს და ბოლოს მართლა რანაირად ლაპარაკობ ჩემზე ვერ გავიგერთი თქვენი შვილის შეყვარებული ვარ ბოლოს და ბოლოს და ცოტა ნორმალურად მოიქეცით ხო რომელი მიხედავთ მე მამა მე მოვაჭამ პირველი დაზმინიში ამალეს ამოვჭამ ყოვზით ამოვხარ არ მე და მე მე არ არ ერთი ერთი წუთით ერთი წუთით დამშვიდით დამშვიდით წყნარად უკაცრავად თქვენს სტუენაში უკაცრავად ერთი წამით ამოვიკითხე გისმენთ სწორად ამოგიგითხოთ ჩემი დათონიასთვის იქრო ცალკე მაგი და გავშალოთ თუ შეიძლება ჩვენთან ეგრე არ ხდება რომ სათამაშოს უსულო საგანს ვინ არის ბიჭო უსულო? ვინ არ თამაშობ? არა, იხო, ვინ არ დავტოვა გაურობას? აბა ეს არის გაურობა. ეს არის იხო. ეს არის უსულო. არა, არა, არა. არა, იხო. ეცინება დათონია რომ გაიგო, ეცინება რომ ნერვიულობა, ეცინება. და მელოტო მეგობარო, რა გინდა შენ ბიჭო? ბათალია. ეცხელი ხო ხელი არ დამაკროს არავინ, თორე ციხეში ამოვალყო. მიდი ქეხვეწები, მე ხორციანი მოიტანე. ხო გითხარი არა? კი, ხორციანი მოიტანე და დაკეცე. პროცენტი დაიმატებ უბრალოდ. გადავიხდი, მიდი. ე, კაია. მოდი შედო, მოდი ხორციანი გავიგონე და მომეწონა, კაია. ისა, შედო რამდენიც გავხდი შენ? 32-ის. 52? 32-ის. 72? ისა უკაცრავად მელოტო მეგობარო შეგიძლიათ სამოგვიდეთ რა გააკეთეთ მოვიტან ის ნამცხვარი ბეჭედით საჭმე სად მოიტანე სად მოიტანე მე შეხედე აი ჩემ პრობლემა არ არის მოვიტანე მითხარით და მოვიტანე რა ვიცი სად მოიტანე მე ვახედი აღარ არის ვა აუ, ეგ ჩემი ბრალი არ არის. სულ შეჭმე გავ. აა, მოდი გავა. აი, თედო. თედო, რა ხდება? ვერ გავიგე. არაფერი, ყველაფერი კარგად არის. თანახმა ხარო, ჩემი თოლი გახდე? ჯერ ამას კითხე. მამიკო. მამიკო.
თანახმა ხართ რო ჩემი ცოლი მახდეს? თანახმა. მოიმე. мама თუ თანახმა მე თანახმა. თანახმა. მე თანახმა. მამე კო თუ თანახმა არის მე თანახმა ვარ. ანუ ყველა თანახმა ხართ და წინააღმდეგი არც ერთია. ნუ ხარო. მოიმე. ყველა თანახმა არის. ვინ არ არის თანახმა? ჩემი დათუნია არა წინააღმდეგი. ე ბიჭო დათუნიას ვინ ჩემი ეკითხავს ბოლობოლო. მეგავალ ყელს გავისვლე პახაი არ მოხდება. არა. დათუნიას ვინ ეკითხავს ბიჭო? დათუნიას დათუნიას ბოდიში მოუხადე. რა ენაზე რომ ერამდენ ბოდიში. დაუჩოკე ბოდიში, ბოდიში. აჰა, მოუხადა ბოდიში. ბოდიში, ბოდიში. ზეზარი აღარ გინდა რა ის. ძო. აუ, ვინ არის ეს დათუნია? ცემის პარტნიორია Coca-Cola.